დღე დინოზავრი იქნებოდი თუ სუპერგმირი? სუპერგმირი. რატომ? იმიტომ რომ გმირები დაბადების დღეზე არ მყავს, მაგრამ მაინც მიყვარს. მთელი ცხოვრება მხოლოდ პიცას შეჭამდი თუ მხოლოდ ნაყინს? აი მთელი ცხოვრება რო ჭამდე. ნაყინს. რატომ? იმიტომ რომ მიყვარს. ძალიან ლოგიკურია. რომ შეგეძლოს ნებისმიერი ცხოველის ყოლა, რას აირჩევდი? აი ნებისმიერ. ლეკოს. კარგი, შენ გადმოგეცემა Kids Box-ი. მადლობა. რა არის ყველაზე სასაცილო სიტყვა, რაც იცი? რა გახსენდება? სიტყვა თუ წინადადება. თუ გინდა წინადადება, რაღაცა. მაიმუნი კალთაში ჩამიჯდა. მაიმუნი კალთაში ჩამიჯდა, ეგ ძალიან სასაცილოა. კაი, სასაცილოა, აბა ჩაუჯდა. შემდეგი, ერთი ჯადოსნური ძალა რომ მქონდეს, რა იქნებოდი? ფრენა რომ შემეძლოს. ფრენა? ფრთები რომ მქონდა. ხო, ხედავ როგორი კაი ოცნებები აქვს და კიდევ ერთი. მთელი წელი შოკოლადი თუ ჩიფსი? მარტო შოკოლადს შეჭამდი თუ მარტო ჩიფსს? მარტო შოკოლადს. შოკოლადს. შენ დაიმსახურე Kids Box-ი. მადლობა. რომ გაჩუქონ ერთი სურვილი, რას ისურვებდი? დედასთან, მამასთან და ჩემ დაიკოსთან ერთად ვიყო სამუდამოდ. რა საყვარელია. შენ გადმოგცემ Kids Box. მადლობა.